gillat att urväl potlevs chebo. Och gillat att urväl potlevs chebo. Och gillat att urväl märsklevs adnobo. Och gillat att urväl cerevs natobo. Och gillat att urväl sundkvast lelebo. Mogilots out pirvel ciskas quirkebo, mogilots out pirvel dugles perebo, mogilots out pirvel kuchels perebo, meho shemi, cheka rischa, mehoba, altantaute, odes gitra, mehoba. საქართველოში შეინჯნევა არც ისე დიდი ხანია გავაცილი ეთეული დროება ზამთარი დღეს კი ბედნიერება მოხფენია ზეცას რადგან გაზაფხული შემონია და ჩვენში და ჩვენაც ნომერ პირველი საშუალო სკოლის პირველ კლასელებმა გადავწყვიტეთ რომ წელიწადის დროთა ქორწინება მოვატყოთ ამჟამად კი სულ ეს ღია რო დღესასწაულზე გადაფხულზე გეპატეშებით მეგზურა და მეხვაიაშეთ კი შემორჩენილი ფლემარე თოვლი ვერსად ემალება გაზაფხულის მზის თბილ სხივებს თავს აღწევენ ბოთლები გვირტევიდან რიგრიგად ღელენ ზურგზე მოიგდო ზამთრის ვარგი ბარხანი მიმოლი ხედე მდინარე ადიდებულა წონე ბალახით სიხარულით ამოდის ვერად გაზაფხულია ჯრუ ამათას ადიდებული ხედავ ათასფერი ყვავილები თავს გვიხრიან პეპლები კი თავიან თებ ნაზაჩლიან ეს ამონაკადული ნაზას ოხვის ვერა ხდებით გაზაფხული როგორ მოქმის ატლა თავტარი ამონებს გამოგვიწა ხეებ ყვავილობის შამი დაუდგება ათკვირებულა ნოთი ხეები ვარ ყვავილებით თითქით მოსინა ადუღებულა მდინარეები ნაპირებიდან ზედ გადმოსულა პირველი ცვარი დასხდება პირველ ბალახს პირველი ჭექა ქოხი გრვინვით და გრიალ-გრიალი შესრავს არემარეს გაიელებს მეხიც გავარდება და თქრიალით წამოვა მთიდან ვრიე ბობოქარი ნიაღვარი გამოიტარებს გამოანათებს ალერსიან მზე დამწვანე და ბიბინდება ახლა დაკოცრილი ხასხასა ბალახი ქარი ჩადგა დურს ფოთოლი ყოველი გაზაფხული ჰგავს ჯანოსნურ ზღვას ვარული ცვი განძაულის ფლობელი ამ სიმდიდეს ვერ დაუთმობს ზღვას ქიტმა ოში სამყურას რაღაც ჩაო ჭიკჭიკა ორღობეში მერცხალმა გაზაფხული მახარა Let it come, Irina. Shoo, shoo, that's me, man.
როგორც ვერ ახსნით, თუ რა არის სიყვარული. რა არის პოეზია, რა არის თვითციც. ყოველ გასაფხულს გალაპელი ჩიტივით ხვდები, ყოველ გასაფხულს მოაქვს უცნობი ხმები, უცნობი თრთოლვა ამ ნაცნობი მწვანე ფერების, უცნობი ხილვა ამ საოცარ მშვენიერების. ყოველივე ამას კაცი მხოლოდ უნდა განიცდიდეს, უნდა შეხაროდეს, უნდა უღეროდეს რადგანაც. გაზაფხულის მოსვლას, გაზაფხულის აღმაფრენას ადამიანის პრობლემების სიტყვა ვერ აღწერს. გაზაფხულდა ენძელები მიიწევენ მზისკენ ნებით, ტოროლები სიყვარულზე მღერიან, იღინება ია იწის უნაზე სიგულსამნევის ეცა ლურჯი ზამბახების ფერი. ფანტაზიის გზა თავისუფალიაო გამიგონიო, ჩვენ სიამოვნებით გეპატიჟებით ბუნების ამელიზე, ისე შეგვიძლია ერთი რჩევა მოგცეთ. თუქსურთ მუდამ კაცხასიაზე იყოთ, დაკბით ბუნების სურათებით, იქით გაზაფხულს.